პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში დღეს 19 საათზე გამართება ჟურნალის ვიჟენ მარიგოლდის პრეზენტაცია. კომპანია მარიგოლდის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი თამარ ნადირაძე არის დღეს ჩვენი სტუმარი. დილან მშვიდობის. მოგესალმებით. და სტუდიაც სწორედ გაფორმებულია, ესე იგი მათი ამავე კომპანიის შემოქმედებით. დილან მშვიდობის და დიდი მადლობა მობრძანებისთვის. თავდაპირველად ვისაუბროთ ჟურნალზე, ხო? მოვაწყოთ აქვე ჩვენთან სტუდიაში მინი პრეზენტაცია, სანამ საზოგადოებას წარუდგენთ ეროვნულ ბიბლიოთეკაში ამ ახალ ჟურნალს. საიდან გაჩნდა ჟურნალის შექმნის იდეა და რა სიმსახურება ეს ჟურნალი? რა წელს მარიგოლდი 14 როგორც მოგეხსენება 14 მარტს გახდა 5 წლის და ჩვენ გადავწყვიტეთ მანამდე გამშვებული ქონდა კომპანია მარიგოლს ორი კატალოგი და ახლა გადავწყვიტეთ რომ 5 წლის თავისთვის მიგვეცნა ჟურნალი რომელიც მიეთმებოდა ყველა ფერზე აქ ყველა თემა არის მოცული იგი იქნებოდა საინტერესო საკითხავი და არა მარტო საქვალიერებელი ჟურნალი და რადგან ჩვენ გეგმავთ მის გატანას საზღვრებს გარეთაც ამიტომ იგი ყოფილიყო საინტერესო ადამიანებით ყოფილიყო წარმოდგენილი და აქ არის ბევრი ესეთი ადამიანი წარმოდგენილი და ასევე ახალი სახეები, უცნობი სახეები, პატარები, რომელსაც მომავალი წინა აქვს და მარიგოლდი ყველანაირად ცდილობს რომ ისინი მათი ნიჭი წარმოაჩინოს. და ესეთი იდეა, ეს იდეა დაკვება და მის მთავარ რედაქტორს გია ჯაჯანიძეს და მათ მისმა გუნდმა, რომელსაც მას ძალიან დიდი გუნდი ყავს, ამ ახალგაზრდებს ძალიან ბევრი იშრომეს და მინდა ვისარგებლოთ თქვენ ეთერის სახელით და დიდი მადლობა გადაუხადო მათ ესეთი დიდი შრომისთვის. ძალიან დიდი მადლობა გასაგებია. რა სახის იქნება დღევანდელი პრეზენტაცია? თუ შეგიძლიათ მოგვიყვეთ ორი სიტყვით. იქით დაწყა აპრილიდან დავიწყებთ რაღაც თქვენ 5 წლის იუბილე 14 მარტს. ჩვენი დაბადების დღე მიუძღვენი სრულიად საქართველოს. ანუ მოვაწყვეთ აქცია, 3 მარტს ჩამოყალიბდა როგორც იცით დემოგრაფიული აღორძინების ფონდი და ჩვენ ერთ-ერთი პირველები ვიყავით, ვინაც მხარი დაუჭირა ამ დემოგრაფიული აღორძინების ფონდს და ისე გია ჯაჯანიძეს იდეით გავაკეთეთ, ალბათ დავარქმევდი ყველაზე გრძელი პოდიუმი მსოფლიოში, იმიტომ რომ მთელი რუსთაველი გავიარეთ, 50-მდე გოგონა, აქ იყვნენ ჟურნალისტები და ნატალის მოდელები და ძალიან კარგი სანახაობა იყო. ბედნიერი ვარო ხედავდი ადამიანების ბედნიერ სახეებს და ეს აქცია ზუსტად იმას ემსახურებოდა რომ აი ბევრის გულში აღძარით სურვილი დაქორწინების გათხოვების და ზუსტად ეს არის გამრავდეთ ეს იყო პირველი შემდეგ გავაგრძელეთ ჩვენი დაბადების დღე გვაქვს ფასდაკლების აქციები და დამაგვირგვინებელი იქნება ზუსტად დღეს ვიჟენ მარიგოლდის წარმოდგენა და აქ იქნება ეს იქნება არ იქნება ესეთი სურპრიზი გვინდა მოუწყოთ ჩვენ სტუმრებს არ იქნება პოდიუმი მის სახეს იქნება გამოფენა და რაღაც ინსტალაციის სახე იქნება მიცემული და ფიქრობ რომ საინტერესო იქნება სანახაობრივად. ძალიან კარგი და გადავიდეთ უშუალოდ პირველ გამოსვლაზე. ჯერ გვაინტერესებს რა პერიოდში ერთხელ გამოვა ჟურნალი და შემდეგ თქვენ ახსენეთ რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ქართველი ხელოვანი თუ თქვათ უკვე სახელოვანი ქართველები არიან ამ ჟურნალის სტუმრები ასე თქვათ და იწერება მათზე რადგან რათა საზოგადოებით დამთვალიერებელი და მკითხველი კიდევ უფრო კარგად გაეცნოს საქართველოს და ქართველებს. ამ ეტაპზე ამ კონკრეტულ ჟურნალში პირველ გამოცემაზე თქვათ ვიზია დაწერილი და რა არის შესული? და კარგი იყო რომ ამაზე თვითონ რედაქტორს მხარი დოქტორს გია ჯაჯანიძეს ესაუბრებთ რომ მე უფრო კაბებზე მიუვდება მაგრამ მოგახსენებ აი ამ ჟურნალში წარმოდგენილი არიან კაცრავად ახალგაზრდა ნიჭიერი ადამიანები რომლებიც მოღვაწეობენ საქართველოში ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ არის გვანცა ლაზარაშვილი გოგონა რომელიც მინსკში ცეკვავს ასევე არის პოლიტიკიდან არის მცირედი არის არტისტერიუმი ყველა სფეროს წარმომადგენლებს აერთიანებს არის ყველა საერთოდ არის დეპუტატიც არის ნიჭიერი ახალგაზრდებს აქვს მხატვარი გოგონა რომელიც აკადემიის მეორე კურსის სტუდენტი არის ფოტოგრაფი ну აი ყველა სფეროს მოიცავთ იმიტომ რომ იყოს საინტერესო და ხარდაჭერა ახალგაზრდების მიმართ ეს მარიკო ყოველთვის ვწდილობთ წარმოვაჩინოთ ახალი სახეები, აი ეს ელისაბედ ნიკაპაძე, რომელიც მხოლოდ პირველი კურსის სტუდენტია ნიჭიერი ახალგაზრდა, ასევე მოდელებსაც ალბათ გოგონებს წარმოვაჩენთ, მე მიხარია რომ ყოველთვის ჩვენთან ბევრი ახალი სახე გამოვაჩინეთ, რომელიც შემდეგ ესეთი ფეხბედნიერი იყო მათთვის მარიგოლდი და ყველამ კარგი შემოთავაზებები მიიღო და შევეცდებით რომ წარმოვაჩინოთ და ეს ასევე საინტერესო უნდა იყოს, იმიტომ რომ მოგახსენეთ რომ ჩვენ ვაპირებთ იგი რამოდენიმე 5-6 ქვეყანაში გავიტანოთ ეს
იქნება ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი და რუსეთი. და აი მათთვის, აი როდესაც გადას რუსულ და ქართულ ენაზე, რომ აი ყველა სფეროს მოიცავს, ეს არის მედიცინა, უზანოვის კლინიკა წარმოდგენილი მე. ანუ ნებისმიერ მსურველი იპოვის თავისთვის საინტერესო თემას. ქართული კომპანიები, როგორც არის კომპანია ბორჯომი, საქართველოს ბანკი, ქინძმარაულის მარანი, კალიფსო, ასევე სომის წარმომადგენელი. ანუ ყველა ფერზეა და განსაკუთრებით საქართველოში წაი კითხავს, რომ კიდევ ერთხელ მოუნდეს თქვენ, რომ ჩვენ ხო ნიჭიერი და ლამაზიერი ვართ და ის ყველაფერი იყოს მოწმობ სწორედ ამას. ჩვენი ძირითადი დანიშნულება არის, რომ აი დანახული იყოს საქართველო უცხოეთში მისი ნიჭიერება და რა პერიოდში ერთხელ გამოვა ახსენოთ. გამოვა პარტაში ერთხელ. გასაგებია, თქვენ თქვით, რომ საზღვარგარეთ აპირებთ გატანას. ვინ იქნება თქვათ საზღვარგარეთ თქვენი აზრით ის კატეგორია და სეგმენტი, ვინც დაინტერესდება თქვათ ამ ჟურნალით? იცით რა არის, მე არც ისე პატარა ვარ ძველი დროიდან, ალბათ მოდია ჩვენ დროს საკმაოდ დიდი დაინტერესება ქონდა და დიდი სიყვარულია საქართველოს მიმართ დღემდე შემორჩენილი და არიან ადამიანები, რომლებსაც ენატრებათ, იციან საქართველო და ისინი, ვინც არ იცის ახალგაზრდები, თქვათ მათი რუბრიკაც არის მიძღვნილი, იმიტომ რომ სადაც არ უნდა იყოს ნიჭიერი ადამიანი, მე ვთვლი, რომ ყოველთვის ძალიან აფასებს სხვის ნიჭს და ცდილობს, რომ გაეცნოს თავის სფეროში ნიჭიერ ადამიანებს. აქ ყველა სფეროა წარმოდგენილი და ამ მხრივ ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება. იმიტომ ის კარგი საკითხავი მხოლოდ დასათვალიერებელი არ არის, კარგი საკითხავი ჟურნალია და ეს მისი მთავარი რედაქტორის საკითხი. კარგი, და ცოტა ხნით შევეშვა ჟურნალს და დღევანდელ პრეზენტაციას და თქვენი კომპანიის შესახებ გითხავთ, რას გეგმავს ამ ეტაპზე და რაზე მუშაობს კომპანია Marigoldi? კომპანია Marigoldi ამ ეტაპზე მუშაობს ჩვენ აქციებს, როგორც მოგეხსენებათ, პირველი აქცია ჰქონდა ჩვენ ვართ ყველგან, ეს იყო ჭიათურაში და აი ეს აქციას ჩვენ ვაგრძელებთ. პირველად მხარდაჭერა გავუკეთეთ დემოგრაფიულ ფონდს და ასევე მინდა მოგახსენოთ, რომ ელისო ბოლქვაძემ ჩამოაყალიბა ფონდი ლირა, რომელიც ხელს უწყობს ნიჭიერი ახალგაზრდების წარმოჩენას და მათ დახმარებას და საზღვარგარეთ მათ გაყვანას და მე მივესალმები და ალბათ მთელი საქართველოს და ჩემი სახელით პირადად ქალბატონელისთვის მადლობას გადავხდი და გადაწყვეტილი გვაქვს აპრილის ბოლოს ჩვენ კიდევ ერთი აქცია მივუძღვნათ აი ამ ფონდლირის შექმნას. ვაგრძელებთ ამ აქციებს ჩვენ ვართ ყველგან და მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მოხარული ვარ და გახარებული ვარ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კომპანია შემოგვეხმიანა. აი ახლა როგორც არის საკმაოდ ისეთი ლიდერი კომპანიები, სავაჭრო სახლი გოლეთიანი და მან გითხრა, რომ ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ ჩვენ შემოგიერთდეთ და ჩვენც ვიყოთ თქვენთან ერთად. Ну ეს ძალიან კარგია, მისასალმებელია და მე მოუწოდებს უყველას, რომ გაიზიარონ სავაჭრო სახლი გოლეთიანს, მიყვაძონ, ჩვენ ვიყოთ ყველგან, რადგან ძალაერთობაშია. ხო, რაც მეტი ვიქნებით, უფრო ძლიერები ვიქნებით და უფრო მეტის გაკეთება შეგვიძლია. რაც შეეხება ახალ კოლექციებზე ხომ არ მუშაობს, ხო? ახალ კოლექციებზე აუცილებლად, იმიტომ რომ სექტემბერში ჩვენ ახლა ხან გახდით ისრაელში და სექტემბერში მიწვეული ვართ, უკვე დიდი კოლექცია უნდა ვაჩვენებთ, ეს იქნება 26 სექტემბერს, არის მათი ძალიან ისეთი დღეს ქართველ ებრაელთა მთელი მსოფლიოს ქართველ ებრაელები იკრიბებიან და ძალიან დიდი ღონისძიება ჩაფიქრებული და სამდღიანი ღონისძიება და ამ ღონისძიების გახსნა იქნება ზუსტად კომპანია Marigoldi და ჩვენ წარმოვაჩენთ ჩვენ ახალ კოლექციას. და რა კოლექციაა, თქო, რა არის ძირითადი აქცენტები ამ კოლექციაზე და რა სამოსი იქნება და კაბები წარმოდგენილი? იქნება ის მცირედი, რაცაც ვაკეთებთ, რომ აი რაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ჰქონდა გათანამედროვებული ეროვნული სამოსი, აი ეს კოლექცია მცირედი სახით იქნება წარმოდგენილი და ალბათ იქნება უფრო კიდევ საქორწილო სამოსი იქნება ძირითადი აქცენტი, იმიტომ რომ ამ ჩვენებასთან ერთად მას უკვე ბიზნესის კუთხეც უნდა მოყვეს და აი ამ ხრივ ალბათ გათვალისწინებული იქნება მათზე ვიქნებით მორგებული, რა თქმა უნდა, ჩვენიც, მაგრამ გათვალისწინებული იქნება იმ ქვეყნის ინტერესები, სადაც წარმოვადგენთ და იმიტომ რომ ეს ბიზნესია და შემდგომ ფიქრობთ, რომ გავაგრძელოთ ურთიერთობა. ეს კაბები რომელი კოლექციიდან არის? ეს კაბები იცით რა არის, აი დღეს როდესაც მოგცანდებით თქვენ ჩვენთან პრეზენტაციაზე. საღამოს პრეზენტაციაზე ნახავთ, რომ აი ყოველთვის არის პოდიუმი და გოგონები გამოდიან. აი დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ, მადლობა მინდა გადაუხადო მისარგებლო შემთხვევით ნატალი, საღამოს აგენტო ნატალის და ფეშერჩაც, მას ულამაზესი გოგონები წარმოადგენენ დღეს ამ კაბებს, მაგრამ ეს არ იქნება პოდიუმი. ეს იქნება გამოფენა ინსტალაციის სახით და ეხლა ცოტა იცით როგორ არის, უცნაურად არის აქ, იმიტომ რომ სხვადასხვა კომპოზიციებია და სხვადასხვა კომპოზიციებიდან არის, მაგრამ აი საღამოს როდესაც მოგცანდებით
მოგზამდებით, ნახავთ, რომ ისინი სულ სხვა სახით იქნება წარმოდგენილი. ეს არის კოლექცია 18-დან 21 საუკუნე, ანუ ყველა ეპოქა იქნება მოცული 21 საუკუნემდე და იქ იქნება ახალიც და ძველი კოლექციიდანაც, იმიტომ რომ კომპანია Marigold-ის კოლექციაში არის კაბები, რომელიც არ იყიდება, ესე ვთქვი, თუმცა მისი მსგავსი საექსპონატო დიახო დარჩეს Marigold-ის მუზეუმს, თუმცა მისი ასლები არის ინგლისშიდაც გაყიდული, ამერიკაშიდაც, მოსკოვში, ლენინგრადში, ყაზახისტანში, ალმატაში შეიძლება ხალბატონმა, მაგრამ ის კაბა რჩება ჩვენ, აი ესეთი კაბები, რომელიც სამუზეუმო ხელით ნაკეთებიდეს ჩვენ მუზეუმში და ისინიც იქნება წარმოდგენილი და ძალიან გამაზი და საინტერესო და მინდა თქვენი ეთერი სახელით ვისარგებლო და მოვიპატიჟო ყველა ის ადამიანი, ვისაც უყვარს, ვისაც ეამაყება Marigold-ი, გეპატიჟებით დღეს 7 საათზე მოგწამდით ვიჟენ Marigold-ის პრეზენტაცია. ძალიან დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ შევახსენებთ ჩვენს მაყურებელს, რომ დღეს 19 საათზე პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში გამართება ვიჟენ Marigold-ის პრეზენტაცია. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და წარმატებას გისურვებთ.